დიახ მეგობრებო, თქვენ წინაშია ის, რაც კამარო ვერასოდეს გახდება. 7-7 ცხენის ძალიანი ჩელენჯერი, რომელსაც შემქმნელმა ჯოჯოხეთის კატა უწოდა. ხომ ყველას გინახავთ მოზარდი კამაროზე? ეს არის ის, რითაც მამამისი მოძრაობს, სუფთა სისხლის ამერიკელი დეზებიანი ჩექმებითა და თავზე შლაპით. ყველაზე ძლევამოსილი მასალკარი, რომელიც ოდესმე შექმნილა და ის შესანიშნავია. მანქანა, რომელსაც არასოდეს ხო თქვენი მეგობარი გოგონა, რადგან უბრალოდ შეეშინდება მისი. ვინმემ რომ კითხოს, კამაროს ავირჩევდი თუ ჰელკეტს? ჰელკეტს ავირჩევდი, მაგრამ ჯერ იმ იდიოტს ბეისბოლის ბიტით თავს გაუხეთქავდი. მასთან შედარებით BMW პატარა ლაწირაკია, ხოლო Mercedes-ი ხუთოსანი, რომელსაც ძალიან სქელი სათვალე უკეთია. ეს არ არის ავტომობილი, რომელსაც მომჯდარი ჯინსები და ამერიკული ფეხბურთის გურდუკი უხდება. ეს ნამდვილი მამაკაცების მანქანაა, რომლის დასასმის ზომა 2000-ზე დაბლა არასოდეს ჩამოდის. მიესალმეთ, თუ გამბედაობა გეყობათ Dodge Challenger Hellcat-ი, ყველაზე შეშლილი მასალკარი, რომელიც ოდესმე შექმნილა.